კულტურის სამინისტროში აღმოსავლეთ პარტნიორობის კულტურის პროგრამის ფარგლებში მრგვალი მაგიდა გაიმართა. პროგრამის გასულ წელს 15 რეგიონულ პროექტი დაფინანსდა, მათგან 12-ში საქართველოა ჩართული როგორც პარტნიორი ქვეყანა. მრგვალი მაგიდა აღნიშნული პროექტების მოკლე მიმოხილვას და შედეგების შეფასებას ისახავდა მიზნად. პროგრამა კულტურას არ განიხილავს იზოლირებულად ცალკე, არ განიხილავს როგორც თუქნების საგანს, ან მხოლოდ გარკვეული საზოგადოების გარკვეული წრისთვის მისაჯულო სფეროს, არამედ მთელი მცდელობა იქით არის მიმართული, რომ კულტურა განიტვირებოდეს ეკონომიკური განვითარების ჭრილში, რეგიონული განვითარების ჭრილში, ან თითოეული ამ მონაწილე ქვეყნისა. განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ახალგაზრდობის ჩართულობას და მათი ცნობიერების ამაღლებას ამ საჯარო სივრცეების და მათი გამოყენების მიმართ. შარშან უკვე ჩავატარეთ ერთი დიდი პროექტი, რომელიც იყო მიწისქვეშა გადასასვლელებში და წელს ვაკეთებთ ასევე მეორე აღმოსავლეთ პარტნიორობის გრანტის მიმღებ ორგანიზაციასთან, იკომოს საქართველოსთან ერთად ბეთლემის უბანში.